ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დეპუტატი თამარ კორძაია უპასუხებს ცხრიანი შეკითხვებს. საღამომშვიდობისა ქაბუტონ თამარ, მადლობა რომ ხართ ცხრიანი სტუმარი. საღამომშვიდობის. უპირველესად მე მაინტერესებს, მე მინდა კითხოთ მანანა კობახიძის განცხადების პასუხად რა სიტყვით, როდესაც სტოვე ფრაქციას, პარტიას უნდა დატოვო, თქვა მან. აპირებთ მიიღოთ ეს გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ ქალბატონი მანენას პოზიცია და მისი მოსაზრება ლოგიკურია და გამომდინარე იქიდან, რომ საერთოდ მომავალში პრინციპში მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკაში დარჩენის შემთხვევაში მე ვიქნები რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად და დღეს მე ამ განწყობით ვარ ამ ეთერში. ლოგიკურია ეს და ეს პროცედურები ფორმალურად შესასრულებელი იქნება, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ ფორმალობა მაინც დასაცველია საუბრის დროსაც კი და მე ამ წუთას ვარ მართალია ფრაქცია ქართული ოცნების წევრი, მაგრამ ჯერ კიდევ ვარ პარტია ქართული ოცნების წევრი. ასეთი პარლამენტის წევრები ჩვენ გვყავს, მაგალითად პარტია ქართული ოცნების წევრები და ფრაქცია მრეწველების წევრებიც, ამიტომ ამაში პრობლემას ვერ ვხედავ. და სამწუხაროდ, უბრალოდ სამწუხაროდ კი არა, ამ შემთხვევაში ეს არის დღეს არსებული რეალობა, თუმცა ხვალდაზე მე ალბათ ზუსტად მანანა კობახიძემ როგორც თქვენ ისე მოიხსენეთ. კი, გასაგებია თქვენი პოზიცია, ასევე საზოგადოების დიდი ნაწილი ელოდება, რომ 2016 წლის არჩევნებამდე კოალიცია დაიშლება და რესპუბლიკური პარტია ცალკე დაიწყებს პოლიტიკურ მოედანზე მოღვაწეობას. თუმცა ეს ცალკე საუბრის თემაა, თქვენ საქმიანობაზე უნდა ვისაუბროთ და აქვე დავაზუსტებ. თქვენ ამ დროისთვის მეოცნებე უფრო ხართ თუ რესპუბლიკელი? მე ამ შემთხვევაში ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც შეიძლება რომ ეს უმრავლესობა თავის დასახულ მიზანს ნაბიჯ-ნაბიჯ მიაღწევს და ჩვენ გვექნება შედეგები ევროინტეგრაციის გზაზე და ჩვენ გვექნება შედეგები სწორედ ევროპული განვითარების გზაზე. მე ამის მჯერა, მე ვარ ამ უმრავლესობის წევრი, ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი და ვხედავ, რომ ამ ყველაფრის ამ გზაზე საკუთარი წვლილი შეტანის შესაძლებლობის მეტი შანსი არსებობს რესპუბლიკურ ფრაქციაში ყოფნით. ქაბუტონ თამარ, ჩვენ დღეს ვოლსკის განაც მოვისმენთ ასეთ შეფასება, სწორედ აქედან გაჩნდა კითხვა, რასთან უფრო ახლოს დგას თქვენი შეხედულებები, ვისთან, რესპუბლიკელებთან თუ ქართულ ოცნებასთან, რომ ის უფრო რესპუბლიკელიაო თქვენზე საუბრის, ეს აღნიშნა გია ვოლსკიმ. მე მინდა გთხოვოთ დაზუსტოთ, რას ნიშნავს თქვენი განცხადება, რომ მე მას ვეთანხმები ნამდვილად. დიახ, იდეური შეუთავსებლობა, შეხედულებებს შორის სხვაობა, თუ რა იყო უფრო ზუსტად თქვენი გადაწყვეტილების მიზეზი და რა დგას იმ განცხადების უკან თქვენი განცხადების, რომ უმჯობესია მე ამ ეტაპზე არ ვიყო ფრაქცია ქართული ოცნების წევრი? მე ვფიქრობ, რომ ეს არის განვითარების გარკვეული ეტაპი, რომელიც გამოვიარე 2 წლის განმავლობაში. დიახ, მე ვიყავი ფრაქცია ქართულ ოცნებაში, ვმუშაობდი ფრაქცია ქართულ ოცნებასთან ერთად, მაგრამ იმ რეალობამ, რაც ამ 2 წლიანმა გამოცდილებამ მაჩვენა, დამანახა, რომ გაცილებით უფრო ნამდვილად, უფრო ახლოს ვარ ფრაქცია რესპუბლიკელებთან, საკუთარი, ასე ვთქვათ, ღირებულებებით, შინაგან ერწმენით და ამიტომაც აბსოლუტურად ვეთანხმები ამ შემთხვევაში ბატონ გიას და სწორედ ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ ალბათ ჩემი ადგილი არის იქ, სადაც მეტი საერთო მოქვს ადამიანებს. დიახ. ქაბუტონ თამარ, თქვენ ალბათ იტყვით, რომ პოლიტიკური დაპირისპირება გუნდთან არა გაქვთ და როგორც უკვე აღნიშნეთ, განსხვავება არის ხედვებში. თუმცა მე უნდა შეგახსენოთ თქვენ საგაზეთო სტატიები, როდესაც საუბარი იყო პარტიის წარმომადგენელთა შორის გამართულ შეხვედრებზე, სადაც ერთ-ერთი დეპუტატი თითქოს ამბობდა, რომ თამარ კორძაია არის ქართულ ოცნებაში ჩანერგილი და ის უნდა გავრიცხოთ ჩვენ პარტიიდან. მსგავსი შინაარსის განცხადებები თქვენს ხსმენიათ თქვენი კოლეგების მხრიდან? ან შენიშნები, რომელიც თქვენთვის იყო მიუღებელი? დიახ. პირველში ძალიან დიდი მადლობა, რომ შეკითხვა ძალიან ზუსტად დასვით. თითქოს ამბობდა, მე არ მაქვს ამისი არავითარი დადასტურება, მას ეს ჩემს წინ არასოდეს არ უთქვამს და რომ დამდგარიყო გარიცხვის საკითხი, ალბათ გამრიცხავდნენ, მაგრამ ასეთი რამ, ასე ვთქვათ, ისეთი სერიოზული დაპირისპირება არ ყოფილა. რა თქმა უნდა, ფრაქციაში ყოველთვის იყო განხილვა იმ თემების და ლოგიკურია უნდა ყოფილიყო კიდევაც, როდესაც მე მქონდა განსხვავებული პოზიციები ფრაქციის პოზიციისაგან და შესაბამისად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული, რის გამოც მე შემეძლო ამ ფრაქციაში ყოფნა და ძირითადი ღირებულებით ერთობა იყო ის, რომ მე არ მქონდა პრობლემა გამომეხატა საკუთარი აზრი და ხმის მიცემის დროს მქონდა და საკუთარი აზრის დაფიქსირების შესაძლებლობა. მაგრამ
საბოლოო ჯამში, დიახ, ეს ყველაფერი ასე მიმდინარეობდა, მაგრამ ახლა მე ვფიქრობ, რომ სწორედ რესპუბლიკურ ფრაქციაში მეტი თანხმობა გვაქვს იდეები. ჩვენ არა გვაქვს დაპირისპირება, უბრალოდ მეტი თანხმობა არის რესპუბლიკურ პარტიასთან და რესპუბლიკურ ფრაქციასთან. სწორედ ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება და სწორედ მივიღე იმ დროს, როდესაც ეს ყველაზე შეიძლება უწყინარად ჟღერდეს და ჩანდეს. იმიტომ რომ რეალურად ესეთი მშვიდობიანი გადაწყვეტილებაა ყოველგვარი დაპირისპირების გარეშე. თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ფრაქცია ქართულოს ნებაში თქვენი მოღვაწეობისას მიღებული და საკითხები, რაზეც ჰქონდათ პრინციპული უთანხმოება ან შეუსაბამობა მოსაზრებებს შორის თქვენ და ფრაქცია ქართულოს ნებას, ვინაიდან ჩვენ გვახსოვს მაგალითად ბესელია სესიაშვილი ფოფხაძის მიერ მომზადებული მოსმენების კანონი, რომელიც თქვენ ღია თქვით, რომ არ იყო ეს თქვენთვის მისაღები და ეს არ იყო ერთადერთი მაგალითი. ისეთა მე ვიტყოდი რომ ეს იყო ერთადერთი და ძირითადი, როდესაც ჩვენ შორის იყო აზრთა სხვადასხვაობა. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდხანს მუშაობდით ფარული მოსმენების შესახებ კანონთან დაკავშირებით და პრინციპული პოზიციათა სხვაობა იყო ამ შემთხვევაში. სხვა შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ როდესაც მე ვიყავი ამ ფრაქციის წევრი, ანტიდისკრიმინაციული კანონი. ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი და გავატარეთ მნიშვნელოვანი რეფორმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ასე ვთქვათ, ქმედუნარიანობის სისტემის რეფორმასთან დაკავშირებით და პრინციპში ეს იყო რევოლუციური გადაწყვეტილება, რომელზეც ძალიან ცოტას ლაპარაკობთ მედია საშუალებებში და მეტი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ ამასთან დაკავშირებით მოქალაქეებს. საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, უმრავლესობის გადაწყვეტილებით ჩატარდა და განხორციელდა ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმა. ჩვენ ვმუშაობთ დღეს მოწმის დაკითხვის ინსტიტუტზე, მის დეტალიზაციაზე, იმისათვის რომ 2016 წელს ეს ინსტიტუტი სრულყოფილად სასამართლოში დაკითხვის ინსტიტუტზე. ასევე ჩვენ გვაქვს იმედი, რომ პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს მნიშვნელოვანი რეფორმა განხორციელდება და რაც მთავარია, საარჩევნო რეფორმის განხორციელების, ასე ვთქვათ, იმედი გვაქვს და ამიტომაც არის, რომ სწორედაც რომ ღირებულებითი, ძირითადი ღირებულებით ერთობა გვაქვს, დეტალებში მეტი, ასე ვთქვათ, თანხმობა მაქვს სწორედ იმ ფრაქციასთან, რომელსაც და ჩვენ ღირებულებებზე საუბრობთ, საჯაროდ უჭერს ხარჯს. ძალიან კარგი, ღირებულებებზე საუბრობთ და ახსენეთ ევროატლანტიკური მისწრაფება და არჩევანი. ფაქტია, რომ ფრაქცია ქართული ოცნების რამდენიმე წევრი ამბობს, რომ ნატო არის შორეული პერსპექტივა, ცრუდაპირება და ჩვენ უნდა ვიფიქროთ ჩვენს თავზე. ესეც გახდა დაუშვათ თქვენი გადაწყვეტილების ერთ-ერთი სერიოზული მიზეზი. ესეც არის აზრთა სხვადასხვაობა. შესაძლოა ეს ჩვენს როგორც წევრებს შორის იყოს, მაგრამ ეს არ განსაზღვროს იმას, რომ უმრავლესობა და საერთოდ კოალიცია არის ამ პოზიციაზე. ამიტომ ეს რო იყოს კოალიციის გადაწყვეტილება და მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, პირდაპირი კურსი იყოს ესეთი, რომ შეცვალოს ევროატლანტიკური და ევროპული, ასე ვთქვათ, მიმართულების სვლა, მაშინ მე უმრავლესობას დავტოვებდი ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს ასე არ არის და აზრთა სხვადასხვაობა შეიძლება არსებობდეს უმრავლესობაში და ისევ და ისევ მივდივართ იქამდე, როდესაც მე მქონდა განსხვავებული პოზიცია, კონდა განსხვავებული პოზიცია, შესაძლოა ეს ფრაქციის წევრებს არ მოსწონდათ. ასევე არის ეს შემთხვევაც, მაგრამ ეს ნამდვილად ვერ ახდენს ვერავითარ შემთხვევაში გავლენას იმაზე, თუ საით მიდის ქვეყანა და საერთოდ რა პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, კურსს ამტკიცებს საქართველოს პარლამენტი. და ჩვენი საუბრის დასასრულს ნდიის კვლევის პოლიტიკური ნაწილის შესახებ მინდა გკითხოთ აზრი. რა ჩვენ ამ კვლევამ თქვენთვის იყო თუ არა რაიმე მინიშნება, არ ვიცი, საგულისხმო მაჩვენებელი ამ პროცენტებს შორის თქვენთვის პირადად? რა თქმა უნდა, ესეთი კვლევები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, არა მარტო თქვათ უმრავლესობისთვის ან უმცირესობისთვის, არამედ თითოეული პოლიტიკური ძალისთვის. ეს კვლევა აძლევს შესაძლებლობას პოლიტიკურ ძალებს კონკრეტულად დაინახონ, რა პრობლემები აქვთ მათ და როგორ უნდა განავითარონ თავიანთი საქმიანობა იმისათვის, რომ ბევრად უფრო ეფექტიანი და მიმზიდველი გახდნენ საქართველოს მოსახლეობისათვის. ამიტომ ეს კვლევები საჭიროებს ნამდვილად დაკვირვებას და შესაბამისად მის სათანადო შესწავლას და მერე მის გამოყენებას, რა თქმა უნდა, დადებითი კონტექსტით, მაგრამ მე ერთ ძალიან საინტერესო დეტალზე მინდა გავამახვილო ყურადღება, პარლამენტის მიმართ არსებული დამოკიდებულება მოქალაქეების. დიახ, მე ვფიქრობ, რომ პარლამენტი არის ხელისუფლების შტო, რომელიც ეფექტიანად საქმიანობს, მაგრამ მოქალაქეები ასე არ ფიქრობენ. მე ვფიქრობ, რომ ამის მიზეზი არის ის, რომ მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეები პარლამენტს იმით კი არაფასებენ, თუ როგორ კანონებს ვიღებთ, არა მხოლოდ ამით,
არამედ მოქალაქეებს პრეტენზიები აქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პარლამენტი არ აკონტროლებს აღმასრულებელ ხელისუფლებას სათანადოდ და ამიტომ აქვთ მათ პრეტენზიები. ეს არის ჩემეული შეფასება ნამდვილად იმ შედეგების, რაც დაიდო ინდიის პროში და მე ვფიქრობ, რომ სერიოზული დარიცხვა არის დაშორება და ყურადღების ნაკლებობა. ჩვენ დიახ, დავაზუსტე მაშინ, რას ფიქრობ. საქართველოს პარლამენტის წევრები არიან პირდაპირი წესით მოქალაქეების მიერ არჩეულები და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მოქალაქეებს პარლამენტის წევრების მიმართ გაცილებით მეტი პრეტენზიები უნდა ჰქონდეთ, რაზეც ჩვენ უნდა გავცეთ მათ პასუხები და შესაბამისად, ჩემი განცდა ამ კვლევების, ასე ვთქვათ, შესწავლის შედეგად, ინდიის კვლევის შესწავლის შედეგად არის ესეთი, რომ მოქალაქეებს აქვთ პრეტენზია ჩვენთან ზუსტად, იმიტომ რომ ჩვენ აგურჭიეს მათ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ სათანადო, ასე ვთქვათ, კონტროლს არ ვახორციელებთ მთავრობაზე. მე ვფიქრობ, რომ პარლამენტის, ასე ვთქვათ, დარჩენილი საქმიანობის პერიოდში 2016 წლამდე პარლამენტმა უნდა გააძლიეროს სწორედ, ასე ვთქვათ, მთავრობის კონტროლი და აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობის ზედამხედველობის სფერო. დღევანდელი დღეს ალბათ არ წაადგება საკანონმდებლო ორგანოს იმის დადებითად, ხუთჯერ ვერ მოხერხდა. რა თქმა უნდა, ეთანხმებით, ამ შემთხვევაში ძალიან მწუხარ, რომ ეს მოხდა. კარგი, დიდი მადლობა.